პირველი რეაქცია, რომელიც მაყურებელს ექნება სამი ნოველის ეკრანიზაციის ხილვისას, ეს დიდი და ღრმა შოკია. Და იმის მიუხედავად, რომ სცენარისა თუ რეჟისურის ავტორი შოთა კალანდაძე ამბობს, რომ სიშიშვლეს წარმოჩინება შესაძლებელია არაპორნოგრაფიული კუთხითაც, თავად ქართველი მსახიობების უკომპლექსობა მაყურებელს მაინც გააოცებს. Что-то каландадзе ари режиссёрли, ромелиц, ромелзе цалбат бёрс лапаракобен, да, шелеба колам армии гос миси хеловнеба. Да, албат ам пилмсац, просто ред нацкотепс, пирулад нахевен мюзикбёксис макуроблеби, холо срулад пилмис хилва родис икнеба, шесадзлебели сад, да рогур, эс укое чуэн твисац да режиссёрис твисац уцнобия. Скандалури сайрто тарари, чем ицрис твис, да албат арц твен твис, убрало тари рагат сишишлеби, ромелиц ари, чем язрит албат рагат გემოვნებით გაკეთებული ჩარჩოებში, ანუ პორნოგრაფიული სუნი არასდროს და არის ახალი კინო. Თუმცა ვიწრო წრისთვის შექმნილი ნამუშევარი ფართო აუდიტორიასაც დაინტერესებს, რადგან ყოველდღიურად ჩიშველი თუ ნახევრად ჩიშველი, ლიკა ქავჟარაძის, როლანდო ქროპირიძის თუ სხვა ხელოვნებისა და სპორტის წარმომადგენლების ხილვა სკანდალი ნამდვილად არის. საქართველო უყურებს ამერიკულ და ევროპულ ფილმებს, სადაც ეროტიკაც არის უბრალოდ, სექსიც არის და ყველაფერი და იღებს აბსოლუტურად ნორმალურად და წყნარად იღებს და რატომ არ უნდა მიიღოს მაგალითად ქართული ადამიანის ხედვა. Да майнц, ერთგვარად აუხსნელ ფენომენად რჩება, თუ როგორ შეუძლია ადამიანების დათანხმება მსგავს ნამუშევარში მონაწილეობის მიღებაზე. ფილმში, სადაც განხილულია ყველა ტიპისა თუ ორიენტაციის ადამიანების განცდები და ურთიერთობები. ვაჩვენებ წინა გადაღებულ ფილმს, ზოგიერთი ისედაც მიცნობს და უკვე მესამე, მეოთხე ფილმშია ჩემთან მარინა კახიანის მონაწილეობის გამორჩა. ვამპირებზეა, გეებზეა, ქალიშვილის ინსტიტუტი საქართველოს, ჩვენ ზოგჯერ 30 წლის ქალიშვილები ყავს, ხო? Проблема, да, ეს ამ თემებს შევეხეთ ჩვენ. Ჯერჯერობით შოტიკო არის, ხატო არის და მას აქვს უფლება და მოგონი ყველა რეჟისორს აქვს უფლება რომ გამოაჩინოს ადამიანის სხეული, მისი სიშრე, მისი სილამაზე, მისი ესთეტიკური თვალსაზრისით. Თუმცა რეჟისორის თქმით, ქართული კინოთეატრები უარსაცხადებენ კინოლექსების ჩვენებაზე, ისევ და ისევ ქართული საზოგადოების ზოგიერთი წევრის მძაფრი რეაქციების შიშის გამო. ეს შეიძლება გავიდეს ძალიან ვიწრო წრესთვის სამწუხაროდ კინოთეატრებმა ბევრმა თქვა უარი, იმიტომ რომ ეკლესია გადაკეტავს ქუჩას იმასო თეატრსო. Пало присмеухედაват, შოთა კალანდაძე შედეგებით კმაყოფილია, რადგან სამი ნოველას ეკრანიზაცია მსახელად კინოლექსები იმ წრის სიმპათიები დაიმსახურა, რომელიც რეჟისორისთვისაა საინტერესო.